სპირსმა იმიჯი შეიცვალა. პოპის პრინცესა შავგვრემანი გახდა. თმის შეღებვა ამერიკელ მომღერალს დამ ჯეიმი ლინმა შთააგონა. აღსანიშნავია, რომ ასეთ რადიკალურ ცვლილებას 37 წლის ლამაზმანმა 2013 წლის შემდეგ პირველად მიმართა. მაშინ მას თმა შეღებილი ყავისფრად ჰქონდა, რაც მისი ბუნებრივი თმისფერია. წლების განმავლობაში ის საზოგადოების წინაშე ქერა ჩნდებოდა. ჯენიფერ ლოპესის არდადეგები სენტროპეში გრძელდება. პრესტიჟულ კურორტზე ის საქმროსთან, ალექს როდრიგესთან ერთად ისვენებს. ამ დღეებში პაპარაცებმა წყვილი ქალაქის ქუჩებში სეირნობისას დააფიქსირეს. ფოტოებზე, რომლებიც სოციალურ ქსელს ელვისის სწრაფით მოედო, ჯეილოს ვანილისფერი კომბინიზონი აცია. ცალკე აღნიშნის ღირსია ამერიკელი მომღერლის რუჯი, რომელიც მის სხეულს უფრო მოხდენილსა და სექსუალურს ხდის. ჯასტინ და ჰეილი ბიბერები ლოს ანჯელესში მანქანით სეირნობისას გადაიღეს. ფოტოებზე, რომლებიც ინტერნეტში გავრცელდა, წყვილი ლამბორჯინის მარკის ვარდისფერ ურუსში ზის. მაშინ, როცა ჯეიბის მეუღლე საჭეს მართავდა კანადელი მომღერალი საკმაოდ უხერხულ სიტუაციაში, პაპარაცების ობიექტივის მსხვერპლი გახდა. ცნობისთვის, რამდენიმე დღის წინ ჯასტინ ბიბერმა ინსტაგრამზე ვრცელი პოსტი გამოაქვეყნა, რომელშიც პოპულარობის უარყოფით მხარეებზე დაწერა. We'll be right back.